ორი, 4, 6, 8, 10, 12, 14, 16, 18. 22. ამ წერახო დავთვალეთ სიგრძეში მარცვლების რაოდენობა, მაგრამ ეხლა ნახეთ გარშემოწერილობაშიც აქვს 4-ჯერ მეტი რიგი. ვფიქრობ, რომ მართლა ძალიან ეს ჩვენი ჰიბრიდი. დღეს ვიმყოფებით ლაგოდეხის რაიონის სოფელ აფენში, ბარაქას მეგობარი ფერმერის ლევან ჯაჯანიძის მეურნეობაში. ბატონ ლევანთან ბარაქას მრავალწლიანი ურთიერთობა აკავშირებს. თავდაპირველად ჩვენი თანამშრომლობა დაიწყო მევენახეობის მიმართულებით, სადაც ბარაქას აგროკონსულტაციით და პესტიციდების გამოყენებით მიმდინარეობდა ამ კულტურის მოვლა-მოყვანა. ბარაქა მუდმივად ზრუნავს სიახლეების დანერგვაზე, ახალი საცდელი ჰიბრიდების შემოტანაზე და დანერგვაზე კონკრეტულ სხვადასხვა რეგიონებში. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ლაგოდეხის რაიონში გამოგვეცადა ფრანგული კომპანია ლიმაგრეინის სიმინდის საცდელი თესლები და პირველ რიგში შევაჩერეთ არჩევანი ბატონ ლევანზე, იმიტომ რომ ბატონ ლევანი გამოირჩევა ინოვაციური მიდგომებით, მუდმივად ცდილობს სიახლეების დანერგვას, ძალიან კარგად იცნობს ადგილობრივ ბაზარს და მიკროკლიმატს ამ რეგიონის. სწორედ ამიტომ ბატონ ლევანის მეურნეობაში ჩვენ შემოვიტანეთ ლიმაგრეინის საცდელი სათესლე მასალა, რომელსაც კონკურენტ ჰიბრიდებთან ერთად ვცდით. ჩემგან ხელმარჯვნივ არის 31555, რომლის ფაოდსაა 560, ხოლო ჩემგან ხელმარცხნივ არის ჩვენი კონკურენტი ჰიბრიდი, იგივე ვეგეტაციის. ორივე ჰიბრიდი არის ერთი და იგივე მოვლის პირობებში, თუმცა 555 შემთხვევაში გვაქვს თვალსაჩინო უპირატესობა, თქვენ თვითონაც ხედავთ, გვაქვს უკეთესი დგომი, შედარებით უკეთესად უძლებს არახელსაყრელ პირობებს. ტაროშიც ხედავთ, რამხელა სხვაობა აქვს. ეს არის 555-ის ტარო, ხოლო ეს არის უკვე ჩვენი კონკურენტი ტარო. თქვენ თვითონაც ხედავთ, რამხელა სხვაობა აქვს ერთ და იგივე მოვლის პირობებში ამ ორ ჰიბრიდს. ეხლა გავტეხავ ტაროს და განახებთ შიგნიდან ასევე. 555 შემთხვევაში გვაქვს წვრილი ნაქუჩი, რაც ძალიან კარგი რამა სიმინდისთვის, იმიტომ რომ გვაქვს მსხვილი მარცვალი, შესაბამისად გვაქვს მეტი წონა. კონკურენტის შემთხვევაში გვაქვს დიდი ნაქუჩი და პატარა მარცვალი, რაც თავისთავად განაპირობებს მოსავლის დიდ სხვაობას. ჩვენ პერიოდულად ვსტუმრობთ ბატონ ლევანის მეურნეობას, რათა თვალი ვადევნოთ სიმინდის განვითარების ფაზებს. ასევე შემდეგი ვიზიტი გვექნება შემოდგომით უკვე მოსავლის აღების პერიოდში, რადგან ზუსტად დავადგინოთ, რამდენი სხვაობა გვექნება ამ ორ ჰიბრიდს შორის. აუცილებლად გაგიზიარებთ თქვენც ამ ინფორმაციას.